მოგესალმებით, თქვენ უყურებთ სოციალურ-ეკონომიკურ ток-შოუს საზღვრებს მიღმა. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ბრიტანეთის საელჩოს, რომელიც აფინანსებს ჩვენს პროექტს. ასევე დიდი მადლობა ჩაიხანას გრიშაშვილის 14 ნომერში, სადაც იწერება ჩვენი გადაცემა. მაშასე წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის თემას, ჩვენ ვისაუბრებთ სოფლის მეურნეობაზე, წარმოგიდგენთ სტუმრებს. ჩვენი პირველი სტუმრები არიან ბატონი მამუკა კვარაცხელია, სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტოს დირექტორის მოადგილე და ფატი მამარდაშვილი აგრარული პოლიტიკის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი. მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგზანდით ჩვენთან სტუდიაში. პირველი კითხვით მინდა მოგმართოთ თქვენ ბატონო მამუკა, მაყურებელს რომ რამდენიმე სიტყვით ვუთხრათ, როდის ჩამოყალიბდა თქვენი სააგენტო და რა მიზნით? ჩვენი სააგენტო ჩამოყალიბდა სოფლის მეურნეობის განვითარების ხელშეწყობის მიზნით. სწორედ ამ მიზნების მისაღწევად ჩვენი სააგენტო ახორციელებს სხვადასხვა ტიპის პროგრამებს. არსებულ ეტაპზე ვახორციელებთ 5 სხვადასხვა პროგრამას სოფლის მეურნეობის მიმართულებით. აი რა პროგრამებია ესენი, უფრო დეტალურად რო გითხრათ, აი რამდენიმე სიტყვით თითოეულ მათგანზე. ბატონო, სხვადასხვა ტიპის პროგრამებია. პირველი დავიწყებ ყველაზე მასიური და მასშტაბური პროექტით, ეს არის მცირემიწიან ფერმერთა ხელშეწყობის პროექტი, სადაც წლიდან წლამდე მონაწილეობს 700,000 ბენეფიციარი. მეტი წლევანდელი მდგომარეობით 800,000 ბენეფიციარამდე მონაწილეობს. მეორე პროექტი ეს არის შეღავათიანი აგროკრედიტის პროექტი, რომელიც უზრუნველყოფს სოფლის მეურნეობით დაკავებული ფერმერებისათვის IAP-ის აკრედიტო რესურსებზე ხელმისაწვდომობის გაზრდას. გვაქვს პროექტი აგროდაზღვევის პროექტი, რომელიც პრინციპში ერთ-ერთი ყველაზე ახალი პროექტია და წელიწად ნახევარია რაც ხორციელდება, რომელიც მიზნად ისახავს აგროდაზღვევის განვითარებას საქართველოში და ასევე მიზნად ისახავს ფერმერებისათვის მოსავლის და დაზღვევის კუთხით ხელშეწყობას. გვაქვს ასევე ორი საგრანტო პროექტი, ეგრეთ წოდებული საგრანტო პროექტი. ერთი არის გადამამუშავებელი საწარმოების თანადაფინანსების პროექტი, რომლის მიზანია საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში თანამედროვე სტანდარტების ახალი გადამამუშავებელი საწარმოების შექმნა. და გვაქვს საგრანტო პროექტი ასევე დანერგემომავალი, რომელიც ყველაზე ახალგაზრდა პროექტია ჩვენს პროექტებს შორის. მისი განხორციელება დავიწყეთ 2015 წლის მარტიდან და რომლის მიზანს წარმოადგენს მრავალწლოვანი ბაღების გაშენების ხელშეწყობა. და ვინ არიან თქვენი პარტნიორი ორგანიზაციები, ანუ ეგრეთ წოდებული დონორები ამ შემთხვევაში? ჩვენი ყველა პროექტი ფინანსდება სახელმწიფო ბიუჯეტიდან. გასაგებია, მინდა ყურადღება გავამახვილო აგროსესხებზე. რა პირობით გაიცემა ეს სესხები, რამდენი ადამიანი სარგებლობს ამ ეტაპზე, რამდენი ფერმერი? მოახსენებთ. ეს პროექტი უკვე ხორციელდება უკანასკნელ 3 წლის განმავლობაში. გაცემულია პროექტის ფარგლებში 25,000-მდე სესხი. პროექტით ისარგებლა 16,000-ზე მეტმა სხვადასხვა ადამიანმა. თვითონ პროექტის შინაარსი მდგომარეობს, როგორც უკვე აღვნიშნე, სოფლის მეურნეობაში დაკავებული ფერმერებისთვის საპროცენტო ხარჯის შემცირებას ემსახურება მიზნად და ბანკების მიერ გაცემული სესხების საპროცენტო ხარჯის ნაწილის თანადაფინანსებას ვახორციელებთ. ეს თანადაფინანსების ნაწილი მერყეობს, ესე რომ ვთქვათ, იმის და მიხედვით, თუ რა მიზნობრიობით არის აღებული სესხი. მაქსიმალური თანადაფინანსების საპროცენტო განაკვეთი შეადგენს წლიურ 11%. ანუ პროექტის ფარგლებში რეალურად ფერმერებს შეუძლიათ მაქსიმუმ 4%-იანი სესხით ისარგებლონ და ხშირ შემთხვევაში საპროცენტო განაკვეთი, როდესაც ისინი ბანკებიდან სესხებს იღებენ, სახელმწიფო თანადაფინანსების გათვალისწინებით 1-2%-იანი სესხით გამოდით, ვინაიდან პროექტის ფარგლებში დადგენილია ის საპროცენტო განაკვეთის მაქსიმალური ზღვარი, რომლის ფარგლებშიც ბანკები გასცემენ სესხებს. ეს არის წლიური 15%, შესაბამისად 11%-მდე თანადაფინანსებას ჩვენ ვახორციელებთ და ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთი რაც პროექტის ფარგლებში ეს არის 4%. და რა პირობით გაიცემა ეს სესხები? ანუ ამას თქვენ არეგულირებთ თუ ბანკი? არა, ჩვენ ესე რომ ვთქვათ, გვაქვს
გენერალური ჩარჩო, ეგრეთ წოდებული, რომლის ფარგლებში თითქმის კი არა და ყველა მოქმედი ბანკი მონაწილეობს ამ პროექტში, ყველა ბანკს თავისი პირობები აქვს რეალურად ჩვენ სესხის გაცემის პროცესში არ ვართ ჩართულები, ესე რომ ვთქვათ, და წინაპირობას ამ თანადაფინანსების მიღების წინაპირობას რეალურად წარმოადგენს ბანკის მზაობა გასცეს სესხი. ავტომატურად ხორციელდება ნებისმიერ სესხი, რომელიც იქნება ამ ჩვენ ჩარჩო ხელშეკრულების ფარგლებში, ნებისმიერ სესხზე ვახორციელებთ ავტომატურად საპროცენტო ხარჯის თანადაფინანსებას. გასაგებია, მინდა შევეხო აგრო დაზღვევის თემას, რა პირობით ხდება ეს დაზღვევა და აი ამ პროექტის შესახებ უფრო კონკრეტულად რომ გესაუბრო. აგრო დაზღვევას რაც შეეხება, ანუ ეს როგორც უკვე ვთქვი, შედარებით ახალი პროექტია, შარშან დაიწყეთ მისი განხორციელება. წლევანდელი პროექტის ფარგლებში ან დადგენილია სუბსიდირება კულტურების მიხედვით. სადაზღვევო პრემიუმის სუბსიდირებას ვახორციელებთ სადაზღვევო პრემიის 70%-ამდე თანადაფინანსებას უზრუნველყოფთ. მას მერე რაც ბენეფიციარი გამოხატავს სურვილს შეიძინოს სადაზღვევო პოლისი. ქალბატონ ფატი აქვე თქვენ მოგმართავთ, როგორც ვთქვით, თქვენი აისეთი, ანუ თქვენი კომპანია ასევე იკვლევს სწორედ აგრო დაზღვევის საკითხებს. მაინტერესებს რა ეტაპზეა ეს კვლევა და უფრო მეტი დეტალი რო გითხრათ კვლევის შესახებ. დიახ, მოგესალმებით. ძალიან მოვადგენ აგრარული პოლიტიკის კვლევის ცენტრს, რომელიც აისეთის კვლევით ინსტიტუტის ბაზაზე არსებობს. ჩვენ ივნისიდან უკვე მუშაობთ ამ აგროდაზღვევის პროექტზე და ჩვენი მოვალეობა არის გავახორციელოთ რეგულაციის ეფექტის ანალიზი სხვადასხვა მოდელების, რომლებიც მიხედვითაც შეიძლება სახელმწიფოში განხორციელდეს აგრარული დაზღვევის პროგრამა. თქვენ როგორც უკვე აღნიშნეთ, უკვე წელიწად-ნახევარი არის, რაც საპილოტო პროგრამა ფუნქციონირებს. იმის გარდა სხვადასხვა დონორებმა შეუკვეთეს ეგრეთ წოდებული ანუ feasibility კვლევები, თუ რა მოდელით შეიძლება მოხდეს აგრარული დაზღვევის წარმოება ქვეყანაში. და იყო შემოთავაზებული ერთ-ერთი მოდელი, ეს არის ეროვნული აგრარული რისკების მენეჯმენტის სააგენტო, რომელიც არის საჯარო და ასე ვთქვათ კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის მოდელი და მან განახორციელოს ეს პროგრამა, ეგრეთ წოდებული NARMA, National Agriculture Risk Management Agency. და ჩვენი მოვალეობა იყო საპილოტო პროგრამა, რომელიც ამ წუთში მიმდინარეობს, შეგვედარებიან ამ ნარმასთან, ამ შემოთავაზებულ ნარმას მოდელთან. როგორც მოგესალმებით, ანუ ეს რეგულაციების ეფექტის ანალიზი, როგორც მოიცავს ყველა თავის მოიცავს სხვადასხვა ასე ვთქვათ ეტაპებს, მთავარი იყო ჩვენ დაინტერესებულ მხარეებთან კონსულტაცია, რომელიც ჩვენ ის ივნისი და აგვისტოში ჩავატარეთ. მთავარი დაინტერესებული მხარეები ეს იყო, რა თქმა უნდა, ფერმერები, შემდეგ იყვნენ სადაზღვევო კომპანიები, ასევე რა თქმა უნდა თანამშრომლობდით აგრარული პროექტების მართვის სააგენტოსთან და თვითონ პროექტის დამკვეთი, ვინც იყო, ეს იყო G4G, USAID-ის პროექტი G4G. მათთან კონსულტაციების დასრულების შემდეგ ჩვენ ასე ვთქვათ ავაგეთ მოდელი, რომლის მიხედვითაც შევადარეთ ეს ორი ასე ვთქვათ გასაგები და რა ეტაპზე ამჟამად ეს კვლევა და რა შედეგებს გაძლევთ. შედეგების პრეზენტაცია იქნება ხუთშაბათ, აისეთის კვლევით ინსტიტუტში არის დაგეგმილი ეს შედეგები. ამ ეტაპზე რა თქმა უნდა, ანუ არ მინდა დაწვრილებით ვისაუბრო რამდენიმე შედეგებზე, რამდენიმე სიტყვით შემიძლია ვთქვა, რომ რა თქმა უნდა გამოვლინდა, რომ უფრო მდგრადი მოდელი, რომელიც აღნიშნებ ნარმა, ეს იქნება ესე იგი ამ კერძო და სახელმწიფო სექტორს შორის თანამშრომლობა, public private partnerships, რასაც ეძახიან, ის მდგრადი მოდელის სამომავლოდ რა თქმა უნდა უფრო მისაღებია. თუმცა ამისთვის აუცილებელი არის, რომ დაინტერესებული იყოს ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობა იგივე და სადაზღვევო კომპანიების. გამოვლინდა ჩვენს კვლევებში, რომ სადაზღვევო კომპანიები შეიძლება არ ჩაერთონ რაღაც ამ მის გამო, რომ ამ ეტაპზე ეს პროექტი არის
მხოლოდ 10 მილიონი, რაც თქვათ შეიძლება არ იწვევდეს მათთვის იმის მოტივაციას, რომ ამ სექტორში ინვესტიცია ჩადონ. იმიტომ რომ ამ სექტორში ამ ეტაპზე ძალიან დიდი ინვესტიცია არის ჩასადები, იმიტომ არ არსებობს ეგ აზარალის შემფასებლები, ანუ ან ძალიან ცოტა არის, მათი გადამზადება არის აუცილებელი. ასევე რეგიონებში არ არის თქვათ ვინც გაყიდის ამ პროდუქტებს, ან კონკრეტულად აგრარულ სექტორზე არ არიან ისინი ასე თქვათ მიმართულნი. ეს ყველაფერი ძალიან დიდ სკეპტიციზმს იწვევს ფერმერებში და ამიტომ ჩვენ ფოკუს ჯგუფებით ჩავატარეთ ფერმერებთან, განსაკუთრებით დიდი ფერმერებიდან გამოვლინდა, რომ ისინი ამ ხარისხის გამო არ არიან დაინტერესებული. ეს ყველაფერი რომ მოგვარდეს ამისათვის, ასე თქვათ, უფრო დიდი ძალისხმევა და თავიდანვე უფრო დიდი ფინანსების ჩადება იქნება საჭირო. და შემდგომ, რა თქმა უნდა, სახელმწიფო ნელა გავა ამ პროექტიდან და იქნება და დავამატებ თქვენის ნებართვით, აბსოლუტურად ვეთანხმები, ანუ ყველა მოდელს, რომელზეც ჩვენ ვმუშაობთ, აქვს თავისი უარყოფითი და დადებითი მხარეები. მთავარი რა არის ამ სიტუაციაში? ბოლო წელიწადნახევრის განმავლობაში ეგრეთ წოდებული საპილოტო პროექტი ვითარდება, ხორციელდება. სოფლის მეურნეობა არ არის ის დარგი, როდესაც შენ განხორციელებულ ნებისმიერ ქმედება შეიძლება მყისიერი შედეგი მოყვეს და სწორედ ამიტომ ჩვენ მუშაობთ სხვადასხვა დონორ ორგანიზაციებთან ერთად მდგრადი მოდელების განვითარებაზე. ეს იქნება აგროდაზღვევა, იქნება შეღავათიანი აგროკრედიტი, იქნება თუ სხვა ტიპის მიმართულებები, ვინაიდან სწორედ ეს მდგრადი გრძელვადიანი განვითარება განაპირობებს წარმატებას ყველა სხვა შემთხვევაში, ასე რომ ვთქვათ, შედეგი არ იქნება სახარბიელო. გასაგებია, ისევ თქვენ მოგმართავთ, ან როგორ დაისეთი ამ პროექტის გარდა კიდე 6 პროექტს ან ხორციელებს თუ შეგიძლიათ, აი მოკლედ მათ შესახებ რომ მოგყვეთ, ან რა პროექტებია ეს? კი, ჩვენ ჩართულები ვართ სხვადასხვა პროექტებში, ანუ ჩვენი მთავარი მოვალეობა არის რომ ასე ვთქვათ სახელმწიფოს და კერძო სექტორს ასე ვთქვათ ინფორმირებული გადაწყვეტილებების მიღებაში დავეხმაროთ, ეგ არის ჩვენი მთავარი მოტივი და ასევე ISET-ის მე პირადად თუ ასწავლი აგრარული ეკონომიკის კურსებს, ესე იგი ანუ ჩვენი მთავარი მოვალეობა ახალი თაობა აგრარული ეკონომისტების ახალი თაობა აღუზარდოთ საქართველოს. ჩვენ გვაქვს ესე ვთქვათ როგორც ასე ვთქვათ core projects, რომლებიც ამ ძირითადად რეგულარული პროდუქტები, ერთ-ერთი არის მაგალითად food index-ი, რომელიც ახლახან განვავითარეთ 4 სხვადასხვა სუპერმარკეტში. ჩვენ ვაგროვებთ ფასებს, ყოველკვირეულად ფასებს ვაგროვებთ 95 სხვადასხვა პროდუქტზე, რომლებიც ძირითადად 80%-ამდე გამოხატავს ჩვეულებრივი მომხმარებლის კალათას. და ამ ნუ ყოველკვირეულ მასალებს ვაქვეყნებთ ამის შესახებ, ესე იგი ეს ერთ ერთი რეგულარული პროდუქტი. ასევე რეგულარული პროდუქტი არის ჩვენ ვაქვეყნებთ ასეთებული blog articles, რომელიც ასე ვთქვათ ერთ-ერთი რეგულარულია სხვადასხვა აქტუალური საკითხების შესახებ ჩვენი მოსაზრებებს. რაც შეეხება პროექტებს, როგორც აღნიშნეთ, ანუ სახელმწიფოს გადაწყვეტილებების მიღებაში ან შემდგომ თქვათ რომელიმე დასრულებული პროექტის შეფასებაში ვიღებთ მონაწილეობას. ერთ-ერთი რომ აღნიშნული იყო ეს ყველაზე დიდი პროექტი, ეს ვაუჩერების აგრო მოხნის ბარათების პროექტი, რომელიც ჩვენ გაზაფხულზე გავაანალიზეთ. ან ჩავატარეთ სხვადასხვა რეგიონებში, ჩავატარეთ ფოკუს ჯგუფები. იქ გამომვლინდა სხვადასხვა რეგიონების მიხედვით სხვადასხვა პრობლემები, იგივე იყო ირიგაცია, იყო თქვა აღმოსავლეთ საქართველოში პრობლემა, დასავლეთ საქართველოში იყო პრობლემა, რომ არ ქონდათ გასაღების ბაზარი და ასე შემდეგ. თუმცა შეიძლება ითქვას, რომ ამ პროექტმა ეფექტი მოიტანა. თუმცა მიზნობრიობა ძალიან ხშირად აკლდა. თავიდანვე დაწყებული პირველი წელი, რაც იყო, რა თქმა უნდა, ეს შედარებით ანუ სწრაფად მოხდა ამ პროექტის დაგეგმვა და უკვე შემდეგ მეორე წლიდან უკვე მოხდა, უკვე შედარებით რაღაც იქ იყო, რაღაც თხილზე, მანდარიზე უკვე იყო რაღაც მიზნობრიობები განსაზღვრული. თუმცა ჩვენ კვლევისგან გამოვლინდა, რომ უფრო მეტი მიზნობრიობა შეიძლებოდა ამ პროექტისთვის. ყველა ანუ აპმაც აღიარებს, რომ ეს არის სოციალური პროექტი და არ იყო აგრარული პროექტი, ან იყო რაღაც მცდელობა, რომ მომხდარიყო მათი, ასე ვთქვათ, კომბინაცია. ერთ მხრივ, რომ იგივე ფერმერს დავეხმაროთ და მეორე მხრივ, რომ იგივე ღირებულებათა ჯაჭვში ეს კონტაქტები გავაუმჯობესოთ, ვთქვათ, იგივე ინპუტების მწარმოებლებსთან, საერთოდ გაიგონ ფერმერებმა, რომ უნდა იყიდონ სასუქები, ან უნდა იყიდონ ან სად იყიდონ კარგი სასუქები და ასე შემდეგ. რაც დაგეგმათ შეიძლება და ალბათ უფრო მეტი ტრენინგების იმ მხრივ, რომ ვთქვათ, იგივე ვასწავლოთ იმათ, როგორ მოიხმარონ ეს. თავიდანვე უნდა ყოფილიყო და ცოდნოდათ ფერმერებს, რომ ეს მოხდებოდა ნელ-ნელა სახელმწიფოს
გასვლა, ანუ ეს ინფორმაცია ჩვენი კულევიდან ასე გამოვლინდა, რომ აკლდა პროექტზე ასე თქვა. ანუ მოკა ითვალისწინებთ თუ არა ისეთის მიერ? რა თქმა უნდა, ვითვალისწინებთ, უბრალოდ დავამატებ. თავიდანვე გაცხადებული იყო მცირემიწიან ფერმერებს, რაც შეეხებოდა, თავიდანვე გაცხადებული იყო, რომ ეს იყო სამწლიანი პროექტი, რაც შეეხება გამოვლენილ ხარვეზებს და განვითარებებს. ნებისმიერი პროექტი რო ავიღოთ, ანუ ერთი არ ოდესაც იმპლემენტაცია ხორციელდება და პროექტი ნულიდან იწერება, ესე რომ თქვა, და წლიდან წლამდე აბსოლუტურად ყველა პროექტში შედის ცვლილებები, რაც საკმაოდ ნორმალური და მისაღებია. ანუ ხდება პროექტების დახვეწა, ხდება პროექტების კონცენტრაცია, ვინაიდან აი მხოლოდ მასშტაბის პროექტების სოფლის მეურნეობის სტიმულირების მიზნით რეალურად საქართველოში არასოდეს არ განხორციელებულა და შესაბამისად ასე რომ ვთქვათ, პროცესში ვითარდება, ესე რომ ვთქვათ, და უფრო მეტად კონცენტრირებული ხდება და უფრო მეტი დეტალები იკვეთება განხორციელების პროცესში. ნათელი მაგალითია თუნდაც იგივე აგროდაზღვევა, ნათელი მაგალითია იგივე აგროკრედიტი, სადაც ყოველწლიურად შედის ცვლილებები, იხოცება პროექტი, უფრო დახოცილი ხდება. ქალბატონმა ფატი მახსენა, რომ ინფორმაციის გავრცელება მიღებაზე რაღაც ხარვეზი იყო. ანუ მე მაინტერესებს თქვენ, ანუ თქვენი სააგენტო როგორ ახდენს ინფორმაციის გავრცელებას რა გზით? ჩვენ მასიური საინფორმაციო კამპანიებს ვახორციელებთ, რაც შეეხება ახლა კონკრეტულად მცირემიწიან ფერმერების სტიმულირების პროგრამას, რაც შეეხება. ჩვენ მასიურ საინფორმაციო კამპანიებს ვახორციელებთ პროექტის მომზადების სტადიიდან დაწყებული, ანუ პროექტის აქტიურ ფაზაში შესვლის, შეცვლის დამთავრებული და განსაკუთრებით ანუ პროექტის ბოლო ეტაპზე, რაც ძალიან კრიტიკულია ხოლმე, ვინაიდან ხშირ შემთხვევაში როგორც უკვე აღმოჩნდა, ძალიან მასიურია პროექტი, 800,000-მდე სხვადასხვა ბენეფიციარი მონაწილეობს და ხანდახან არის სიტუაციები, როდესაც გამოუყენებელი რჩება ის სარგებელი, რომელიც ბენეფიციარისთვის არის განსაზღვრული, ესე რომ ვთქვათ, და სწორედ ამ მიზნით შესაძლებლობების ფარგლებში, რა თქმა უნდა, მასიურ საინფორმაციო კამპანიებს ვახორციელებთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის, ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღეთ თქვენგან.